თაღლოვანში იმართება ყოველდღე ესეთი რაღაცეები. და იცი როგორი პრესტიჟულია რა არის? თქვენ უნდა სცეთ ერთმანეთს პატივი. თუ ეს სპორტი გიყვართ, უნდა ყველა თქვენი თავი აიყვანოთ ხელში და მობილიზება გააკეთოთ. მარტო გთხოვთ ხელები გაახუროთ. მეორე, კაროჩე მე ვინაიდან ყველასა ვცნობ ნახევარძემებსა და რო არ მომიხდეს უნებრივად მიკერძოება და ვიღაცაზე დაჯგუფება, მე ვიდგები შორიდან და ვიქნები უფროსი მსაჯი, რომ რამე ის არ იაღლიში არ მოყვეს. დანარჩენი გამოძახებითაც თქვენ გამოიძახებთ და მსაჯობითაც თქვენ იმსაჯებთ. ეხლა თუ ხალხს გარეთ გაუშვებ და სეტკებიდან უყურებენ, მაშინ აქვე იდგეს, მაგრამ თუ არ და ესე რა. ნუ ოღონდ ჩემი სათხოვარი იქნება ყველასთან რა, ნუ მოეხვევით მაგიდას, რომ ყველამ კარგად უყუროს. ცოტა შორიდანაც ჩანს ყველაფერი. გადავწიოთ ხელი, ნო. ჩემო. შევიწირო? გადაუწიოთ ხელი. დავაი გაახურეთ. შენ ხომ მაგარი ხარ? ბიჭებო, მაქსიმუმი ხუთი. ო და გადაუწიოთ ხელები. ვის გადაუწიოთ ხელი? ყველამ გაახურეთ. მიკერძოებას რომელიმესაც დავინახავ, რომ რომელიმე სპორტსმენს მიეკერძოება და რამე არასწორი იქნება, ის იქნება ჩემგან დასჯილი. გაახურეთ მკლავები და მარცხენა ხელში პატარა წონითი კატეგორია გამოაცხადეთ. დავითი ხოხობაშვილი, ბაკური კვანჭიანი. 60-მდე მარცხენა. მსაჯები, ჯიბეებიდან ხელები ამოიღეთ მსაჯები. მოგებული მოდის და მეუბნება გვარს და სახელს. ორი წაგებით არის, არავინ წავიდეს ერთი წაგების მერე. გამოდი. დიდი წრე გავაკეთე, დიდი წრე გავაკეთე, რომ ყველა არა, მაგრამ მის მიერ. მოემზადე. მოდი, მოდი ცოტა. Ready go! ბაკური არის რომელი სოფლიდან? ლემშვენიერა, გარდაბნის რაიონი ლემშვენიერა სოფელი. ატო გელიაშვილი. გიგა ვართანოვი. ორივე მხარე შეიჭრით, აი ესე. მოემზადეთ. Ready go! შეიტანე მხარი. მოემზადეთ. Ready go! მათე შოშიაშვილი, სვიატი თოფურაშვილი. კატო მოდი. გაიხადე ან რაღაცა. თითებზე ჩამოდით ფალანგებზე. გამოდი ზახვატიდან. Ready go. შოშიაშვილი. ლუკა მარტიაშვილი, გიორგი ფერაშვილი. დავაი ლუკა. გამოდი, გამოდი, გამოდი. Ready go. მიდი ბიჭო. კაი ბიჭი. მიდი ლუკა. მიდი გიორგი. კაი ბიჭი. ფერაშვილი. ვინ მოიგო? ფერაშვილი. დავითი ხოხობაშვილი არის წაგებით გამოცხადდეს და გიგა ვართანოვი. Ready go. აი უკვე მოგება არის. ვინ მოიგო მითხარი? ხოხობაშვილი. და ფეთა ფეხბურთი ითამაშა, იმიტომ რომ უნდა დაიცვა. ლუკა მარტიაშვილი. ბექა. Ready go. ვინ მოიგო? მარტიაშვილი. აბა რა სიტყვა მოგწონს? რაც ხდება თუ არა? კი, პირველ რიგში ჩატარდა ახალ ეს არის სპორტული შეჯიბრი და მომწონს ძალიან. ბრავო. კლავ ჭოჭეხლა ვის გულშემატკივრობ? ჩვენ სოფლელებს რა თქმა უნდა. წარმატებები ბიჭებო. დავითი ხოხობაშვილი და ლუკა მარტიაშვილი ჯდებიან ერთმანეთს. ლუკა მარტიაშვილი და დავით ხოხობაშვილი. ეხლა Ready go. აბა იცი რას მეგონი. ვინ მოიგო? ხოხობაშვილი. ლუკა, ვინ მოიგო? ხოხობაშვილი. ატო გელიაშვილი, გიორგი კახაბრიშვილი. მიდი რა მიაწეკ. Ready go. გაგება ხოხობაში. კვანჭიანი მოგება. მე ერთი და იგივე ადამიანთან შეხვედრა როგორ შეიძლება? რომელი? კვანჭიანმა? ნატო გელიაშვილი. მათე შოშიაშვილი. Ready go. Fall. Ready go. დააბით. Ready go. ვინ მოიგო? გვარი მოხარი. რომელი გადაწყვეტა? ეგრევე თქვენი. თუ არ დაიძინე და არ დაგეძინე. Ready go. ერთი საათი არ მოგვჭირდა. მინდა იგი იყოს. ჯერ მარცხენა, მერე მარჯვენა. ეს თუ იცი რა. Ready go. მოგება. რომელი? ოჩა. შენ არა. გასწორი შენ თვითონ. Ready go. მოგებული ვინ არის? ფერაშვილი. მოიგო ფერაშვილმა გადავიდა ფინალში. გიორგი კახაბრიშვილს მიულოცავთ მესამე ადგილი. დავითი ხოხობაშვილი, ბაქური კვანჭიანი. მერე გადაწიე, შენ. მარჯვენა მკლავი. რაც მიდი შეჭამ, შეჭამ. მათე შოშიაშვილი, გიგა ვართანორი. აიხადე. Ready go. მიდი დაიჭირე. რა საკითხია? მაჯა, მაჯა. Ready. ადრე დაიწყო. აქ სხვა მაგას არ მართავს. ორი მსაჯია. ადრე დაიწყო მსაჯი ამბობს, გვიან დაიწყო მსაჯი ამბობს, გაფრთხილება არის ფოლი სახით. მსაჯი აძლევს სტარტიც მსაჯი. დანარჩენებმა უყუროთ. ზედმეტი ნერვიულობა წაგეგებინებს. გიგა. პროსტა გააჩერე, არ დაარტყა. ცოტა მაჯა გამო. არ უნდა მეტი. Ready go. აი, მოიგო. გაჩერებით აჩერე. ვართანოვი მოგება. მარტიაშვილი ლუკა, ზვიადი ცოფურაშვილი. მეზახვადიდან გამოდით, მხარი შეიტანეთ. Ready go. ვინ მოიგო? მარტიაშვილი. მარტიაშვილმა მოიგო. კახაბრიშვილი გიორგი, პექაშვილი გიორგი. მიდი რა მარჯვენა. ფერა. რეალეთ ხელი. შემოდით. Ready go. ყურადღებით იყავით საჯები. გასწორებ? Ready go. ვინ ფერაშვილმა მოიგო? მოიგო ფერაშვილი. Ready go. გვარი. ხოხობაშვილი. მათე შოშიაშვილი, გიორგი კახაბრიშვილი. Ready go. ეს მე თუ არა გამოხდა. Ready go. გვარი. კვანჭიანი. კვანჭიანი. ლუკა კავთუაშვილი, გიორგი ფერაშვილი. Ready go. Ready go. გვარი ფერაშვილი. მაჯა. Ready go. Ready go. მოგება ვის? გვარი. კავთუაშვილი. თითო წაგება გაქვთ ბიჭებო. წაგებული გამო. Ready go. Ready go. გვარი. გვარი. ეგრე, კარგია. Ready go. გვარი. კვანჭიანი. Ready go. ბიჭებო, მსაჯები მსაჯობენ, გაასწორებენ თვითონ მიხედავენ. ოპერატორი ყავთ აია, კარგია. Ready go. დავაი აუთო. მიდი აუთო. ვინ ეს? გვარი კვანჭიანი. გვარი კვანჭიანი. ნოდარი სოლოღაშვილი, მახო აკოფაშვილი. Ready go. გვარი სოლოღაშვილი. Ready go. გვარი გორაზია ხოხობაშვილი. ბიჭო, ეხა შენია ბიჭო. აბა რა. Ready go. Ready go. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მეორე რომელი იყო? სოლოღაშვილი. სოლოღაშვილი წაგეტე. აუ წეღან ეგრე. უსმინე ავტო, უსმინე უფრო. დგომი გამო გო. მოგება. მოგება. გვარი? ხოხობაშვილი. გავამხნევოთ, ფინალში გადავიდეთ. Ready go. გვარი კვანჭიანი. არ იღება, არა. მოგებული. გადავა ფინალში. დამარცხებული დარჩება მესამე ადგილზე, დაიკავებს მესამე ადგილს. Ready go! გვარი ხოხობაშვილი. ხოხობაშვილს მიულოცოთ ფინალში გადასვლა, კორაძემ დაიკავა მესამე ადგილი მიულოცოთ. ჯარ არის. უსმინე! ხარი. Ready go! არ გაგიო, Ready go! მავიდიო! Ready go! გვარი კორაძე მოიგო. კორაძე მოიგო. მაგაში მაგი ამ თუ არ დაგებო? Ready go! დავაი, ავტოში. დავაი ავტო! მაჯა. მაჯა გამოდი. უსმინე. დავაი! Ready go! დავაი! Ready go! Go! მახო აკოფაშვილს მიულოცოთ მესამე ადგილი. გადააწყე მარცხენა. ფინალები დავიწყოთ. გავამხნევოთ ფინალი გიორგი ფერაშვილი, ბაკური კვანჭიანი. გიორგი ფერაშვილი არის ერთი წაგებით, ბაკური კვანჭიანი არის წაუდგებლად. Ready go! მიულოცოთ გიორგი ფერაშვილს პირველი ადგილი, ბაკური კვანჭიანს მეორე ადგილი. ლუკა კვანჭიანი, ავთანდილ ხოხობაშვილი, მარცხენა მკლავი. დავაი, დავაი. ავთანდილ ხოხობაშვილი არის ერთი წაგებით, ლუკა კვანჭიანი არის სამი მოგებით. დავაი, ორჯერ უნდა მოუგო. დავაი. Ready go! დავაი, მოგება. გვარი კვანჭიანი. მიდი აბა დავაი. მე ხო უნდა საჭი ვარ და თქვა. მოიგო კვანჭიანმა. კვანჭიანმა დაიკავა პირველი ადგილი მიულოცოთ, ფერაშვილმა მეორე. ავთანდილ ხოხობაშვილი, გუგა ტორაძე. გუგა ტორაძე არის წაუგებლად, ხოხობაშვილი არის ერთი წაგებით. ხოხობაშვილმა ორი უნდა მოუგოს, რომ გავიდეს პირველ ადგილზე. Ready go! მანქანის გასაღებს კარგი. მოიგო გუგა ტორაძემ დაიკავა პირველი ადგილი მიულოცოთ, ავთანდილ ხოხობაშვილმა მეორე ადგილი. რა მანქანა ეგეთი? აქედან წავედი. გამოიძახებენ აი ესეთ სიტუაციაში აღმოჩნდით რა, ესე რა. მიხვდით რომ აქედან გადაიარეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორც მოგეხსენებათ, 2019 წლიდან ჩვენთან საფუძველი ჩაეყარა ახალსოფლობის აღნიშვნის ტრადიციას და წელს ჩვენმა ახალგაზრდობამ მოგვმართა ინიციატივით, რომ ახალსოფლობა დღესთან დაკავშირებით სპორტული ღონისძიებები დაგვეწყო. რა თქმა უნდა, დავუჭირეთ მხარი და დღეს გაიმართა შეჯიბრება მკლავჭიდსა და მინიფეხბურთში, ამიტომ დავაჯილდოვებ სკოლის სახელით ჩვენი სკოლის მოსწავლეებს და მოწვეულ სტუმრებს. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, თქვენი დროის დათმობისთვის. მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ არსენს, დაგვიდგა გვერდში, მხარში და ჩვენთან ერთად იყო ბოლომდე. დიდი მადლობა თქვენ და ასევე თქვენ ახალგაზრდებო, გააგრძელეთ ასე, მერწმუნეთ ჯანსაღი ცხოვრების წესს თუ მიყვებით, ყველაფერი კარგად იქნება. ახლა კი მინდა გადავიდეთ დაჯილდოვებაზე, ჯერ გამოვაცხადებთ მესამე ადგილოსნებს და გადავცემთ მედლებს. მესამე ადგილი 60 კილოგრამდე წონით კატეგორიაში მარცხენა ხელი გიორგი კახაბრიშვილი. მილოსლავ გიორგი. წარმატებები. მესამე ადგილი წონით კატეგორიაში 70 კილოგრამამდე მარჯვენა გიგა ვართანოვი. მილოცავ წარმატებები გიგა. მესამე ადგილი 70 პლიუსი მარცხენა ხელი გუგა ტორაძე. მილოცავ გუგა. მესამე ადგილი 70 პლიუსი მარჯვენა ხელი მალხაზ აკოფაშვილი. წარმატებები. მეორე ადგილი 70 კილოგრამამდე მარცხენა ბაკურ კვანჭიანს. წარმატებები. სოფელი ლემშენიერა, ხო? კარტავის რაიონის სოფელი ლემშენიერი. გიორგი ფერაშვილ 70 კილოგრამამდე მარჯვენა მილოცავ წარმატებები. ავთანდილ ხოხობაშვილს მეორე ადგილი 70 პლიუსი მარცხენა. რაღაცო წავხვედი 70 კილოგრამს პლიუსი მეორე ადგილი მარჯვენა მოდი. წარმატებები. ფერაშვილი გიორგი 70 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში მარცხენა ხელი პირველი ადგილი გიორგი. წარმატებები. ლუკა კვანჭიანი 70 პლიუსი მარცხენა ხელი გილოცავ. გუგა ტორაძე პირველი ადგილი 70 პლიუსი მარჯვენა. გილოცავ გუგა. მინდა ვრჩა. ბაკურ კვანჭიან 70 კილოგრამამდე მარჯვენა გილოცავ წარმატებები. და აი მან გადაიღეს ესეთი სურათი, ერთმანეთს გადავიღებთ ჩამოუხდელო. მასწავლებელთან, ხელმძღვანელთან გადაიღეთ სურათები. რა კიდე წამოვიდ ბამბაში დავუბრუნდით. რა მოხდა მაღლა? მრავალს ბიჭებო, მრავალს. მრავალს.